მეორე დღეს რომ როცა მივედი სამსახურში, მითხეს რომ ეს რადღეში აქციაზე ვნახეთო, თავისუფალი ხართო სამსახურიდან და სადაც ჩემი საქართველოს დღეს მე მაგას ვეძება. გადახა მიყავე ესა რა ერთი. ესა რომ ესა იქე გამოხოდე და ერთი აი გამოსული მეხა. ფულინი დაბწეს რომ არ უნდა მისვიყავიო რა. და გობალურად მოიქეციო. მე ვთქარი რომ რავი, არანორმალურად არ ვიქცეოდი. და რომ ვაპირებდი კიდე აქციებზე სიარულს და ამას ვერავინ ვერ დამიშლიდა. ამას მოყვა შემდეგ რამდენიმე რაღაც წვრილი ლაპარაკი, რომ სამსახურში რო აგვიანებ, ხომ არავინ არ გეუნება და რაღაც ეგეთი რაღაცეები. ამაზეც მეც რაღაც შეფასხები გავეცი და ბოლოს მეუბნება, რომ მაშინ აირჩიო ამ პოლიტიკაო, ან სამსახურიო. მეც ვუთხარი რომ არ ვაპირებდი რა ჩემი აზრის შეცვლას და ვივლიდი ამ კანონის გასაპროტესტენტად, სანამ არ გაიწოდნენ. ამაზე მითხრა რომ მაშინ განცხადება დაწერე და წადიო. ეს არ არის პატარა პრობლემა, ეს კონკრეტულად ეს ეროვნული პრობლემაა. აგზალულია რომ პირობებს მიქმინდა რომ წასულიყავი სამსახურიდან. რო ვერ მომინახეს საბობი ვერანაირი, ბოლოს მანქანაზე, სამსახურიო მანქანაზე საწვავი არ დამირიცხეს. დამიბარეს გენერალურ დირექტორთან, იურისტმა, თვითონ მამუკამ, ნაცვლიშვილმა და მითხეს რომ ვერ გავაგზავნებთ მუშაობას. შემოთავაზეს საფთვიანი კომპენსაცია. არმეულო სამსახურში სამ ხელფას გადამიხდიდნენ, გენერალურ დირექტორმა სამთეს მეგიმატეთოს. რადგან უარი განუცხადა ჩემს სამსახურს. ხედავდი, თუ რამე შეკითხვები იქნებოდა, მზად ვიყავი გამეცა პასუხი, ნუ ჩაერევდნენ ჩემს საქმიანობაში, ვისაც არ ეხებოდა, არ ევალებოდა.